საღამოს პიკის საათი. საინფორმაციო ანალიტიკური პროგრამა. დავით პაიჭაძესთან ერთად. გამარჯობა, თქვენს მეთ პიკის საათს სტუდიაშია დავით პაიჭაძე, ჩვენ სტუმარია იაგო კაჭკაჭიშვილი, სოციოლოგი, თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის პროფესორი. ჩვენ დღეს მიმოვიხილავთ არჩევნების შედეგებს აღხსნით იმ კანონზომიერებებს, რაც გამოაჩინა ამ შედეგებმა. გამარჯობა იაგო, მადლობა ჩვენთან მოსვლისთვის. გამარჯობა დავით, მადლობა მოწვევისთვის. პიკის საათი. აქტუალური დღის წესრიგი, სასარგებლო ინფორმაცია, ახალი ინტერპრეტაციები, აზრთა მრავალფეროვნება. საღამოს პიკის საათი. საღამოს პიკის საათი. დავით პაიჭაძესთან ერთად. დავით პაიჭაძესთან ერთად. სამშაბათ დღეებში 17 საათსა და 5 წუთზე. ტალღაზე FM 102.4. 102.4. დავიწყოთ პიკის საათი. ჩვენი კოორდინატები დასაწყისში 2409192 2409292, ეს ჩვენი ტელეფონებია. რადიო 1.gr ჩვენი ინტერნეტ მისამართია. აქ თქვენ პიკის საათს უსმენთ და უყურებთ კიდეც. ხოლო თუ ახლა რადიო 10 უსმენთ პიკის საათს, უსმენთ მას სიხშირეზე FM 102.4. კიდევ ხოლმე ჩვენი ნომრები 2409192 2409292. სოციოლოგია იაგო კაჭკაჭიშვილია ჩვენი სტუმარი და ჩვენ გვინდა შევხედოთ არჩევნების შედეგებს, როგორც ის დღეს დევს და არის ცესკოს მიერ. თუმცა ალბათ შევეხებით არაერთ გარემოებას, რომელმაც იმოქმედა ამ არჩევნების შედეგებზე. ლაპარაკი არა მხოლოდ წინა საარჩევნო პროცესზე, არამედ რამდენიმე საზოგადოების ნაწილის აზრით საეჭო პროცედურაზე. თუმცა ვიდრე აქამდე მივალთ, ეჭვს ნუ შევიტანთ იმაში, ნამდვილად ეს უეჭველია, რომ ქართულს რა გამოიმარჯვა. მოიგო. უბრალოდ ლაპარაკი იმაზე, რა სხვაობით მოიგო ნამდვილად, მაგრამ ის რომ მან გამოიმარჯვა და მოიპოვა პოინტებზე მეტი ხმა, პრინციპულად ეს ეჭქვეშ არ დგას. ეს არის ხელისუფლებაში მყოფი პარტია, რომელმაც გაიგრძელა ხელისუფლებაში ყოფნა, ნუ ჯერჯერობ 4 წლის ვადით. მოდი ახსნათ, რამ გამოიწვია ქართული ოცნებისთვის ამომრჩეველთა უმეტესობის მიერ ხმის მიცემა. მოგესალმებით, მიესალმებით თქვენს მსმენელს. რატომ მოუნდა ამომრჩევლის უმეტესობას მისი დატოვება ხელისუფლებაში? ასე ვთქვათ. ხო, აქ რო ახსენეთ ცნება უმრავლესობა, ამომრჩეველთა უმრავლესობა, მისულთა უმრავლესობა, ასე ხო, არც მისულთა უმრავლესობა არ არის, იმიტომ რომ მისულთა უმრავლესობა არის 50+1 და თქვათ შედეგი. კარგი, მაშინ თქვათ სხვაზე მეტი, ხო? ანუ უფრო დიდი ნაწილი უნდა დავიხმაროთ, თუმცა სწორი იქნება, კი. თუმცა აქვე გეტყვით, ბატონ დავით, რომ ეს არის ერთ გარკვეულწილად პარადოქსი. თუმცა რეალურად ეს მიუთითებს რა არის პარადოქსი? ეხავე გეტყვით. ჩემი მარტმანეთ ეს მიუთითებს საარჩევნო ხარვეზიან საარჩევნო სისტემაზე, რომელიც საქართველოში არსებობს. მაშინ ჩვენ შეიძლება მივიღოთ ისეთ ვითარება, როდესაც პოლიტიკური ძალა ვერ იღებს უმრავლესობას. მოკლედ ვერ იღებს 50+ მანდატს, ხმას, ამორჩეულთა ხმებს, მაგრამ მან შეიძლება ჩამოაყალიბოს კონსტიტუციური უმრავლესობა. ეს გახლავთ პარადოქსი, რომელიც, ნუ, საარჩევნო სისტემის ხარვეზიანობაზე მიუთითებს ჩემი აზრით, მე ვფიქრობ. ანუ აღიჭურვოს იმ რანგის ლეგიტიმაციით, რომელიც მას არ ეკუთვნის. აღიჭურვოს იმ რანგის ლეგიტიმაციით, რომელიც მას არ ეკუთვნის, რა თქმა უნდა. აქ რისკებს ხედავთ რა იმას? რისკებს რატო კონსტიტუციური უმრავლესობის მიღების თვალსაზრისით? პოლიტიკური რისკი ეს არის, პოლიტიკური რისკი, ყველაზე დიდი პოლიტიკური რისკი ეს არის გამოწვევა და საფრთხე ავტორიტარიზმის, რომლის ცდუნება აქვს ნებისმიერ ხელისუფლებას და საქართველოს და არ მხოლოდ საქართველოს, არამედ სხვა ქვეყნების, მით უფრო ტრანზიტულ პერიოდში მყოფი ქვეყნების, გარდამავალ პერიოდში მყოფი ქვეყნების, არამდგრადი ქვეყნების, რაც ინსტიტუტები ჯერ კიდე არ არის ჩამოყალიბებული. მაგალითად ისეთი ძლავრი ინსტიტუტი პიროვნული თავისუფლების და ვთქვათ დემოკრატიული უფლებების დასაცავად, როგორიც არის სასამართლო, არა, სადაც ეს ჯერ კიდე ისეთი ნედლი, ყიფე, რაღაცა ისეთი ჩამოუყალიბებელი
და ყოველ შემთხვევაში მერყევი ინსტიტუტები არასარაც აი ესეთი ინსტიტუტები არ არიან ყარა ჩამოყალიბებული კონსტიტუციური უმრავლესობა ყოველთვის ქმნის ავტორიტარიზმის რისკს და ავტორიტარიზმის საფრთხეს და რასაკურველი ამ საფრთხეს წინაშე ჩვენ არ ვართ დასხოვლები მით უფრო რომ ქართული ოცნება როგორც ჩანს თავის წიაღში ჩამოყალიბებს ისეთ კონსტიტუციურ უმრავლესობას, რომელსაც ნუ დაშლა აბსოლუტურად არ ემუქრება რო თქვა ეს ნუ გადაჭარბებული იქნება ხო, ზედმეტი კატეგორიულობა არ ვარ გამაშრო ეს საქმე ადამიანებს ეხება, მაგრამ დაშლა ნაკლებად ემუქრება. მე მახსოვს 4 წლის წინ თქვენი პროგნოზი, როცა ახალ არჩეული იყო პარლამენტი, თქვენი ვარაუდეთ, რომ ქართული ოცნება შედგება იმდენად ჭრელი მინარევებისაგან, რომ საპარლამენტო ვადის ბოლოს საეჭოა მათ მთლიანობა შეინარჩუნონ და ეგ ახდა. ეგ ახდა. ეხლა რატო ეხლა ჰომოგენურია, ფიქრობთ? რასაკვირველია გაცილებით ვიდრე ეს იყო კოალიციის დროს. გაცილებით. მე შედარებაც კი არ შემიძლია, მიუხედავად იმისა, რომ იქ, ასე ვთქვათ, იდეოლოგიური თვალსაზრისით არიან სხვადასხვა ტიპის ადამიანები, მაგრამ არ არიან სხვადასხვა ტიპის ინსტიტუტები, ბატონ დავით, და პარტია, ინსტიტუტი, პარტია, ეს არის ინსტიტუტი. ანუ თუ კოალიცია ქართულ ოცნებაში სიჭრელე იყო ინსტიტუცია ნაულად განსაზღვრული, ანუ პარტიების დონეზე განსაზღვრული. ეხლა ეს სიჭრელე არის ინდივიდების დონეზე განსაზღვრული და ინდივიდის დონეზე განსაზღვრული სიჭრელეს რასაკვირველი ნაკლები სიმყარე აქვს, ან ნაკლები სიხისტე აქვს, ან ასე ვთქვათ, ნაკლები სტაბილურობა აქვს ვიდრე პარტიულ დონეზე სიჭრელეს. ასე რომ მე ვფიქრობ, რომ ახლა აი ეს დიდი გამოწვევა რასაკვირველია დგას ხელისუფლების წინაშე, მე სიმართლე გითხრათ. და ნუ ეს არის ყოველ შემთხვევაში ჩემი ფანტაზიის ნაყოფი, რასაკვირველია შეფუძნებოდა ყველა კვლევას, რომელიც კი მანამდე ტარდებოდა. ამ ტიპის პერსპექტივა, პოლიტიკური პერსპექტივა, ნუ ასე ვთქვათ, არ უნდა დამდგარიყო ქართულ სინამდვილეში, თუმცა მე მაქვს რასაკვირველი ახსნა, რატო დადგა ეს. ახსნათ და მოდი მსმენელს მივიღოთ თუ შეიძლება ამას უბრალოდ. ამ ტიპის, ანუ როცა ხელისუფლება, როცა პოლიტიკური ძალა ხელისუფლებაში არის, პოლიტიკური ძალა ვერ იღებს ნახევარზე მეტსაც ხმების და ამ დროს აკომპლექტებს საკონსტიტუციო უმრავლესობას, ხო? ნუ მე ერთ ხარვეზე მოგახსენეთ, ეს არის, ასე ვთქვათ, ჯერ არ მითქვამს პრინციპში, ეს არის არჩევნო ბარიერი, როგორც ჩანს ის, ასე ვთქვათ, მაღალია რაციონალურად მაღალი ალია 5%-ია ეს მეორე და ეს პირველი და მეორე ეს არის მაჟორიტარული სისტემის ხარვეზიანობა როგორც ჩანს ესეც ასე გასაუქმებელი ან ყოველ შემთხვევაში მნიშვნელოვან წილად უნდა გადაიხადოს. ა გთხოვთ მოყურსა ჩვენ მოერგოთ. გამარჯობა. მოგესალმებით ბატონ დავით. სალამი. მოგესალმებით ბატონ იაგო. მოგესალმებით. ჩვენ შეფასებას ვეთქვი თუ შეიძლება და თქვენი აზრი მაინც. სანეთ გისმოთ. მე მგონი ეს არჩევნები შეშინებულმა ხალხის, შეშინებული ხალხის ხაზზე მოიგო ოცნება, ამიტომ სოციალურად დაუცველებს ეს შინაც პირდებოდა მოუხდინეს სოციალურ დაცვას, ვინც მუშაობს სამსახურებს დაკავებს და გარკვეულწილად კრიმინალმაც იმუშავა და ეს ისიც კიდე რომ მართლა პარტიამ რესპუბლიკელებმა პროცენტ ნახევარი მიიღეს, ეს განათლებაზეც მეტყოდებს, სამდგომარეობაში ვართ. და აი ესეთი მოგებული ხმებით რას უნდა მიაღწიოს ოცნება, მადლობთ. კარგი საზრია, შეკითხვა არ არის. ხო, რას უნდა მიაღწიოს უფრო რიტორიკულად ვაჟღერს, ანუ პანელის პოზიციიდან ეგრე. რა თქვენ მგონი თუ დაამთავრეთ წინა კითხვაზე მსჯელობა, ხო? არა, მე მინდა ერთ მნიშვნელოვან მომენტს მივაქციო, რასაკვირველია, ასე ვთქვათ, მიზეზები თუ რატომას დადგა ის რეალობა, რაც დადგა და მოაკი ლაპარაკო ჩვენ ორ პარტიულ პარლამენტზე, მაგრამ პრინციპში ისე შინაარსობრივად თუ ვიტყვით, მაშინ როდესაც რომ პოლიტიკურ ძალას აქვს მყარი კონსტიტუციური უმრავლესობა, ეს პარლამენტი არა ორპარტიული, არამედ ერთპარტიული. ა ასეთი დათქმით, ესე იგი, ამდენად ნუ კომპლექსურია მიზეზები, რატომ მივიღეთ ასეთი ვითარება. მე ერთ მიზეზს გეტყვით, უფრო სოციოლოგიურ მიზეზს, რომელიც ნუ ასე ვთქვათ, ემპირიული მიზეზია, ეყრდნობა ცდას და გამოკითხვებს და სტატისტიკას და ასე შემდეგ. თქვენ გახსოვთ, ბატონ დავით, ალბათ ტელემაყურებელსაც ძალიან კარგად, რადიომსმენელსაც ძალიან კარგად ახსოვს, რომ ყველა გამოკითხვაში, პრაქტიკულად ყველა გამოკითხვაში ეს იყო ის კომპონენტი, სადაც გამოკითხვები ერთმანეთს თანხდებოდა.
ძალზე მაღალი იყო ეგრეთ წოდებული ჩამოუყალიბება და გადაუწყვეტა 30-33% ესე კვადრატი წილი ეს დაიწყო 40%-დან 50-ზოგიერთ კვლევაში 55%-იც კი იყო ჩამოდიოდა ნელა დაბლა მასთან ერთად რაც ახლოვდებოდა არჩევნები და ბოლო კვლევა მე მახსოვს აჩვენებდა 25%-იან ასე ვთქვათ წილს გადაუწყვეტელი ამორჩევლების. ეხლა მათ შორის ჩემი ორგანიზაცია ჩვენი ორგანიზაციას აკეთებდა კვლევებს და ზუსტად ასე მერყეობდა ჩამოუყალიბებულთა ხვედრითი წილი და ციდგა ყოველთვის ასე ვთქვათ არსებობდა ეს პროგნოზი რომ მას სრულიად ესეთ არსებითი ცვლილებები შეიძლება შეიტანოს ამ ნაწილმა პოლიტიკურ ძალთა განაწილებაში არჩევნების შედეგებს აი სწორედ ეს ნაწილი არ აპროგნოზირებას ხდის და მთავარია გამოვიცნოთ ვინ არის ეს ხალხი ასე ვთქვათ რა პოლიტიკური ორიენტაციისა ეს ხალხი კვლევები აჩვენებდა ნუ აი ეს ჯვარედინული დათვლები სხვადასხვა ანალიზის მეთოდით ანალიზის სხვადასხვა მეთოდით ჩატარებული დათვლები აჩვენებდა რომ ეს 35-30% არ არის ერთგვაროვანი ამორჩეველი ის ისეთივე ჭრელია როგორც საქართველოს დანარჩენი ამორჩეველი ამიტომ ჩვენ ანუ რომელიღაც ერთი პოლიტიკური მხარდამჭერი არის რომელიღაც ერთი პოლიტიკური ძალის მხარდამჭერი არ ქონდა ნამდვილად არც ოპოზიციის მიმართულება, დიახ, ნამდვილად არ ქონდა ერთი მიმართულება, იყო აი ესე გაბნეული, ოღონდ რა ესე გრავიტარება მივიღეთ ჩვენ სინამდვილეში. აღმოჩნდა რომ ამ ჩამოუყალიბებელ ამორჩეველთა მნიშვნელოვანი ნაწილი დაჭრა სახლში, არ წავიდა არჩევნებზე, გარდა გვავიწყდეს რომ ეს ნაწილი ითვლებოდა იმ ადგან, ვინც გასასვლაზეაგო. გეტყვით ახლა. არა, ეს რას მეგეუბნებით რასაკურველია. ანუ ვანგარიშოთ მე რა ნაწილი დაჭრა იმას კი არ კითხულობ, ანუ პრინციპულად როცა ამბობთ რომ ჩამოუყალიბებელ ამორჩეველთა ნაწილი დიდი ნაწილი სახლში დარჩა, აი ეს არის საინტერესო. როცა აქ მე ისაა რომ მას ყველა კვლევა რომელიც ტარდებოდა მანამდე, ისე როგორც 2012 წლის გამოცდილებას ხოჭურის აჩვენებდა, რომ არჩევნებში მონაწილეობის წილი შეადგენდა აი 2012 წელს დაახლოებით 61%, ხოლო ახლა აღმოჩნდა, რომ ეს არის 51%. ესე გაშკარა ჩემცირდა არჩევნებში მონაწილეთა ხვედრითი წილი. და ის შედეგი, ჩამოუყალიბებელთა ის შედეგი, რასაც ჩვენ ვიღებდით წინასაარჩევნოდ, სხვადასხვა სოციოლოგიურ გამოკითხვებში დათვლილი იყო არჩევნებში მონაწილეთა შორის, არჩევნებში მონაწილეთა წიაღში. ვინც ამბობდა რომ მივდივარ? ვინც ამბობდა რომ მივდივარ, მაგრამ ჯერ არ ვიცი მის მიცემო ხმას. ეხა აღმოჩნდა რომ არჩევნებზე მივიდა არა 60-დან 65%-ამდე, არამედ არჩევნებში მივიდა 51%, ანუ მინიმუმ 10%-ით ნაკლები. ეს იმას ნიშნავს, რომ ეს არის ის 10%, რომელიც იყო ჩამოუყალიბებელი და რომელსაც სკეპტიციზმი პოლიტიკური პარტიების მიმართ გადაეზარდა ნიჰილიზმში, თუ შეიძლება ასე ითქვას, და მან გადაწყვიტა, რომ არჩევნებში მონაწილეობა არ მიიღოს. და რა კატეგორიის არის ეს ამორჩეული? ორი თვით ადრე ან თვენახევით ადრე ამბობდა, რომ მივდივარ და მე გადაიფიქრა. იმიტომ რომ ნუ სკოტ ეჭოვდა ვის მიცე ხმა და საბოლოო ჯამში აღმოაჩინა, რომ არავისაც არ უნდა მისცე ხმა, არავისაც არ უნდა რომ მისცე ხმა და დარჩა სახლში. და ჩასახში, მაგრამ ახლა საინტერესოა ამ ჩამოუყალიბებელი ამომრჩევლის, რომელიც ჭრელია, არ მინდა რომ ძალიან გაუგებრად ვილაპარაკო, რომელიც ჭრელი იყო, რომელი ნაწილი დარჩა სახში? ის ნაწილი დარჩა სახში, რომელიც არის მიმცემი? ხო, დიახ, რომელი ნაწილი დარჩა სახში? ის, ვინც ოპოზიციურად განწყობილია, მაგრამ არა ნაციონალური მოძრაობის სასარგებლოდ განწყობილი ოპოზიციურად. ანუ ჩამოუყალიბებელთა ის ნაწილი მივიდა არჩევნებზე, რომლების ქართულოცნება საძლევს ხმას, ან ნაციონალურ მოძრაობას საძლევს ხმას და დანარჩენა პოზიციური ამორჩეული დარჩა სახში. ამან აწია პროცენტინაც მოძრაობისაც და ქართული ოცნებისაც, ხოლო დასწია დანარჩენა პოზიციური პარტიების. საინტერესო მსჯელობა არის. ეს შეიძლება. ეს კარგად გავაანალიზებ, ასე ვთქვათ, სტატისტიკურად და შემელეკ. დაუბრუნდეთ მაგამბავს, ჯეიმს მენელი მეიღოთ, მობილურ რეკავს არ დავაყოვნოთ. გამარჯობა. გამარჯობა, მოგესალმებით. ეხლა თქვენ ამბობთ რომ ჩამოუყალიბებელი არ ჩარტია ამორჩეველი არ მევიდა არჩევნებზე.
ჯერ თუ არ ვწერი 51% კი არა, საერთოდ 43 თუ 44% მივიდა. არა, 51 მივიდა ეს ცენტრალური სტატისტიკა. 51. არ ვამბობ, არა, ვამბობ ცენტრალური სტატისტიკა. ცენტრალური საარჩევნო კომისიის მონაცემია. მაგრამ 43-მდე, მაგრამ მე შეკითხვა ასეთი მინდა, დაგიშოთ და გაგიმართოთ, მე პირადად არჩევნებზე არ მივედი, არა იმიტომ რომ ჩამოყალიბებული არ ვიყავი. არამედ იმიტომ რომ თქვენ არჩენებს 1920-დან მოყოლებული დღემდე ატარებთ კონსტიტუციის გარეშე. აი მას გეუბნებით. არა კონსტიტუციურ არჩევნებს ატარებთ ყოველ ჯერზე და კარგი, ჩვენ არაფერს არ ვატარებთ, არაფერს არ ვატარებთ. მე ჟურნალისტი ვარ, ბატონიანგო სოციოლოგია, თუმცა გასაგებია თქვენ ვისაც მიმართავთ, გასაგებია ყოველას აქვს უფლება, ახლა აზრი რაღაცა კონსტიტუციური ფეტიშიზმის უფლებაც არსებობს უკაცრავად. გამარჯობა, გისმენთ, მეორე მსმენელი. გამარჯობა, ვთქვით, ეს არის კეთ მართა. მე კითხავს ესე დასვამდი. ჩვენ იმ როგორც შეიძლება ვთქვათ, მინიატურულ შეხვედრებზე რეგიონების სახით, რასაც ივანიშვილი აკეთებდა, ყოველთვის გესმოდა, რომ მე ვიძლები პირდობას, რომ ჩვენ ჩვენი ექსპერტები შედა განგვიხვებით ამ მეშვეობით, რომ ნაციონალები ჯერ თავიდან ვერ შევიდოდნენ და გაუჭირდებოდათ ბარიერის გადალახვა. მერე ბოლოსკენ უკვე სადღაც მე-10 თუ მე-11 შეხვედრაზე უკვე თქვა რომ ნახარო პროგრამითაც ჯობდნენ ნაციონალები და სხვა პარტიები კიდე უფრო უჯობდნენ ორივეს ერთად. ნუ პირობას ვიძლებიო რომ აი ნახავთ რომ ნაციონალები თუ გადალახავენ რეიტინგის მეშვეობით სადღაც 5-6 კაცი შევავდ ამაზე ნუ ინვერტულს ესე იგი მას ნიშნავს რომ ივანიშვილი თავისი მხარდაჭერების უმრავლესობა დასვა სახში თავისი ექსპერტებიდან გამომდინარე მცირე მონაცემებიდან და როცა ნახა რომ არჩევნებს აგებდა და ნაციონალს ვერ უსწრებდა იმ პარტიებმა რომლებმაც იზრუნეს და 23-ით ენა სახლებივით ენა გადმოგდებული გარბოდენ და მოსახლეობას მოუწოდებენ არჩევნების წინ იმას წაართვა როგორც ჩანს ოცნებამ შეიძლება ერმანიშვილმა არა ოცნება ხმები და ეხლა ის პარტიები დატოვა ჩავანა კადაბიძის და ტურებივით გარეთ და თვითონ კიდე მოკალათ და არჩევნების შედეგად ხელისუფლებაში იმიტომ რომ მე ვიცი რომ მოსახლეობა წავიდა პენსიონერებისთვის სოლიდარობის გამოსაცხადებლად რომ პენსიონერებს უპირებდა ხელისუფლება ტყავის გაძრობას რომ პენსიონერებს თუ გინდა ცხოვრება გაგრძელდეს მოგცენ სამუშაოს არა ჩვენ გახსოვს ნაციონალების დაპირება როგორც ფიფაგამაჭრიდან სულ სამოხდითო აი გააპროტესტა მოსახლეობა მომთაშორმეთ და შეცვალა ხელისუფლება მაგრამ ეხლა წავიდნენ ნაც პენსიონერების დასახმარებლად მაგრამ რა მიიღეთ ოლიგარქიული დამოკიდებულება საპარლამენტო უმრავლესობის სახით, საკონსტიტუციო უმრავლესობის სახით ოცნების საფუძველზე. სად არის ევროპა? რატო ასირაკლენის პოზა შეგვითხრა? რატო მიგვატოვა დასავლეთმა ესეთ რაღაცას უშეს, რათა შეძლოთ 2012 წელს. მოსახლეობა მივიდა, უბრალოდ ივანიშვილის ხალხი არ მივიდა ოცნების და აქედან გამომდინარე ლოგიკიდან მოიპარეს დანარჩენი პარტიების მხარდამჭერების ხმები. კარგი, მადლობა თქვენი მსჯელობისთვის 2-49-942-2-49-942. ერთი ალაპარაკი თქვენ მოთ უპასუხოთ თორემ მე კითხვა მაქვს. ერთია გაანალიზება იმისა, ვინ მივიდა არჩევნებზე და რა მოტივით. მაგრამ მეორეა ლაპარაკოთ თემაზე, რატომ მისცეს ხმა ოცნებას. აგერს მერალმა შენიშნა, რომ არანაირი დაპირებები ოცნებას არ ქონია. მე ბუნებრივია არავის არ ვკადრებ არც ერთ ჩვენს პონციმას, შენ ვისი ამომრჩეველი ხარ, ამას არ ვკითხავ, მაგრამ საარჩევნო პროცესზე დაკვირვება რაღაცნაირად გულისხმობს რამდენიმე წინასაარჩევნო შეტყობინების აღქმას ან პარტიებს რა უნდათ. ეს შეიძლება აღიქვა იმისგან დამოუკიდებლად, ხარ თუ არა ამომრჩეველი იმ პარტიის. ამიტომ მინდა გითხოთ, აი ოცნების დაპირებათაგან რა შეიძლება შეგიძლიათ თუ გაიხსენოთ. რატო ეკითხებთ, იცით? როგორც მოქალაქეს რომელსაც მოდი ასე ვთქვათ. მოკეთ მაინტერესებს დასამახსოვრებელი იყო თუ არა ეს დაპირებები. როცა ვკითხულობთ რატომ იცეს ხმა ოცნებას, გულისხმობთ რომ არსებობს მიზეზი სამისო და ეს მიზეზი შეიძლება იყოს ის, რასაც ოცნება ამ ჯერზე 2016 წელს პირდებოდა ამომრჩეველს. რა შეეხება იმას თუ რა შესრულდა, ასე ვთქვათ, ოცნების დაპირებებიდან და რა არ შესრულდა, რასაკვირველია თუ ავიღებთ სტაპირებებს შეიძლება სხვადასხვა ჯგუფად დავყოთ ხო მართალია თუ ავიღებთ ნუ პრინციპში ძირითად დაპირებებს რაც
მოსახლეობას აწუხებს, ეს არის დაპირებები, რომელიც სოციალურ ეკონომიკურ მდგომარეობის გამოჯობესება შეეხება. აქ ხა ობიექტურად რომ ვთქვათ, რომ განსაკუთრებულ წინსვლასთან, რაიმე ხელშესახებ წინსვლასთან გვაქვს საქმე, ასე არ არის. თუმცა აი თუ ხმე არ წამომიღია აქ, ასე ვთქვათ, პარამეტრები, მაგრამ ნუ თუ გადახედავთ ცენტრალურ სტატისტიკურ ოფისის მონაცემებს, ნუ მაგალითად უმუშევრობის შემცირების თვალსაზრისით, აქ გარკვეული წინსვლა 4 წლის მანძილზე 2012 წელთან შედარებით, აქაც გასაგებია ამ წინსვლას თავისი ახსნა აქ და სხვა შორის კრიტიკოსები ამბობენ, რომ ეს წინსვლა ძირითადად მოხდა საჯარო სექტორის განსაკუთრებით ადგილობრივი მუნიციპალური ხელისუფლების დონეზე საჯარო სექტორში დასაქმებულთა რიცხვის გაზრდა, მოგახსენებათ, რომ ყველა ადგილობრივ ხელისუფლებას გაუჩნდა დამატებითი შტატი, დამატებითი პოზიციები, დამატებითი სტატუსები შემოვიდა და ამან დაახლოებით, მე არ ვიცი ზუსტად, მაგრამ რამოდენიმე ათეულ ათასობით სამუშაო ადგილი შექმნა, რაც საბოლოო ჯამში აისახა უმუშევრობის შემცირებაზე. Ну, ახლა ეკონომიკური ზრდის პარამეტრს თუ ავიღებთ, ამ თვალსაზრისით არა გვაქვს გამოჯობესება, სიღარიბის დაძლევის თვალსაზრისით ამ აქაც ლაპარაკი იმაზე, რომ შემცირდა იმ მოსახლეობის ხოლმე წილი, ვინც საარსებო მინიმუმს ქვემოთა, ეს 2012 წლისთვის იყო დაახლოებით 51% საქართველოს მოსახლეობის და დღეს ლაპარაკია საერთოდ დაახლოებით 37-38%. ანუ ამ პარამეტრებს თუ გავითვალისწინებთ, ეს ქოთ სოციალურ ეკონომიკურ პარამეტრებს, ცხადია, აქ მნიშვნელოვანი წინსვლა არ გვაქვს, მაგრამ გარკვეული, ასე ვთქვათ, გარკვეული წინსვლა არის. Ну, რაც შეეხება სხვა დაპირებებს, ну, ხა, არ ვიცი, აქ შეგვიძლია ვაპარაკოთ ადამიანის უფლებების დაცვის თვალსაზრისით მდგომარეობის გამოჯობესებაზე. Ну, ავიღოთ ყველაზე სუსტი რგოლი ამ თვალსაზრისით, ეს არის პენიტენციური სისტემა. ამ თვალსაზრისით სრულად აშკარა ესე მდგომარეობის გამოჯობესება. Თუ თქვა 2012 წლამდე არსებული ვითარების პირობებში პატიმართა 85% ამბობდა, რომ ათაწამებდნენ საპატიმროებში და ეს არის, ასე ვთქვათ, კვლევის საფუძველზე მიღებული მონაცემები და თუ ეს იყო, ასე ვთქვათ, სისტემური დანაშაული, რაც პენიტენციურ სისტემაში ხდებოდა, ახლა ეს დანაშაული ნამდვილად აღარ ხდება პენიტენციურ სისტემაში წამებას. შესაძლოა აქვს ადგილი, მაგრამ ეს არის მხოლოდ ისეთი აი შემთხვევიდან შემთხვევამდე, მოკლედ ამას სისტემური გადაღებული არ არის და გამოქვეყნებული არ არის. ეგ არის. აა, მე მგონი ეგ არ არის მარტო მიზეზი, ბატონო დავით. რეალურად და ობიექტურად მოხდა ამ თვალსაზრისით ვითარების დარეგულირება. Ну, სხვადასხვა ორგანიზაცია. აა, დარგები კიდე არის, ხო, უბრალოდ ის დარგები არ არის ცატყოფილი რა. ხო, უბრალოდ დარგების მასშტაბს, ხო. არავინ იცის ეგ მასშტაბის ნაკლებად. აა, როგორ არა იციან, როგორ არა, ბატონო დავით, არიან არასამთავრობო ორგანიზაციები, არის მასშტაბის. არის ომბუდსმენის ოფისი, რომელიც მუდმივად დადის დაკვირდება იქ არსებულ ვითარებას. არიან თვითონ პატიმრები, რომელთა გამოკითხვები ახლაც ხდება, ასე რომ სხვადასხვა მხრიდან ეს დასტური არსებობს. თუმცა ცალკეულ რეციდივებს ისევ აქ ადგილი და შორს ვარ იმაზრისაგან, რომ პენიტენციურ სისტემაში, ну, ახოთ პატიმრების ვითარება ისეთი უნდა იყოს, ისეთია, როგორც უნდა იყოს თანამედროვე ცივილური საზოგადოებისათვის. Ну, ლაპარაკია მედიის თავისუფლების ხარისხის გაზრდაზე და ამას სხვადასხვა ავტორიტეტული ორგანიზაცია აღიარებს ასევე და ასე შემდეგ. აი ეს არის ალბათ მედიის თავისუფლების თემა და მან შეიძლება კრიტიკულაპარაკეთ, მოდი ვფიქრობ, ბატონო დავით, დიახ. რას ფიქრობთ არ დაივიწყო? თუ კიდე თქვით მე ჩავნიშნა და მე შეგახსენებ. არა, გამახსენებ. კარგი. გისმენთ, გამარჯობა. გისმენთ, დიახ. გამარჯობა, ბატონო დავით. სალამი. მე სამბე ქრისტომას. აბსოლუტურად ჩემისებური გამოწევა შეიძლება ვთქვა, რომ ის 49% ადამიანების, რომლებიც არ მოვიდნენ არჩევნებზე, მე მგონია, ეს ხალხი არის, რომლებიც ათეულობით წლების განმავლობაში ელოდებიან იმას, ვისაც ხმას აძლევენ და რო არ უბრალდებს, რო არ უბრალდებს. აი ეს არის ჩემი აზრით. აი ეს ხალხი, აი ეს ხალხი ძირითადად რამდენიც მივეცი ხმა, არავინ არ გაგვიმართლა
და მეორე ამბავი. ხო, მაგრამ ამან ხო უარეს შედეგი მოიტანა ბატონო. უარესი რაც ხო, უფრო მეც მოიტანს. ეხლა მეორე ამბავი. ეხლა როგორც ჩანს, პარლამენტში იქნება 20% ნაციონალები და 120% მოცნება. იმ დროს როცა ნაციონალები იყვნენ 50% და სხვა პარტიები იყვნენ ისე პრინკუნუშები, როგორც იყვია, ვერ აღჭრიდნენ მაშინ ვერაფერს. ეხლა რა ძალა ექნება? მე ვფიქრობ, ჩემი აზრია, თავმოყარე პარტიის ლიდერები დავანებებდი თავს და არც შევიდოდი იმ პარტიაში. და მესამე კიდე, პატა ბურჭულაძე, კაცური კაცი, მსოფლიოში აღიარებული კაცი, ყველა შედეგებს აცხადებენ და რატომ არ აცხადებენ 1%-იან, 0%-იან თუ 3%? რა ქნეს, რა უყვეს ამ ადამიანს თუ იცით? იგი მაგრამ რა აცხადებენ პატა ბურჭულაძის სახელმწიფო ხალხისთვის პროცენტი დევს ცესკოს. მეორე მეორე მსვენელიც თუ შეიძლება. აბა, გისმენთ ხალხო. გამარჯობა ბატონო. გამარჯობა. მოგესალმებით. რომ საუბრობენ და რომ ამბობენ ეს გლეხებისთვის რომ კარგი რამე გააკეთა ამ ივანის ფილმა და ამ ოცნების ფილმა, მთელი 4 წელია უფასოდ უხნავს, უფასოდ უთესავს, უფასოდ სამართალს. ეს ის არა ცოტა შეგდება და ადამიანობა. ცოტა ხომ უნდა დაუკვირდნენ, რა ლაპარაკობს. ისინი ოცნების ხალხი ვინც იმას ლაპარაკობს და იმის რა ხოს, იმის ნაციონალების ხალხია. სულ ყველა რა. როგორ შეიძლება ასეთი დაუფასებლობა, რომ ადამიანმა გაგიკეთოს საქმე და ის არ დააფასო? როგორ არ დააფასეს, ხმები ხომ მისცეს კაცო? კი ბატონო, მაგრამ არა, რა ლაპარაკობენ, მაგერ ბატონო დაიდეთ, გენაცვალეთ ჩემო საყვარელო კაცო. კარგად ზარდებოდეთ. აა, კარგად იყავით, ნახვდის. კარგი გავწოდოთ რაცემა 240-19-2-240-942-92 მე და დაუბრუნდე იმასაც თქვენ ბძანეთ სულ დასაწყისში, იმიტომ რომ მეჩვენება რომ ეს არის თუ გავიზიარებთ და ფსენელი თუ გაიზიარებს აი ამ რისკს, ამ პერსპექტივას ასე თქვენ მონიშნეთ დასაწყისში, ეს არის ხშირი მსჯელობის საგანი. უნდა გახდეს ხშირი მსჯელობის საგანი. გულისხმობ იმას, რომ შეიძლება მივიღოთ დაუბალანსებელი ხელისუფლება, რომელიც გადაიხრება ავტორიტარიზმისაკენ და მე მინდა დაგისვათ, რა თქმა უნდა, რიტორიკული კითხვა. ეს იქნება კვირიკაშვილის ავტორიტარიზმი? რასაკვირველია, არ იქნება კვირიკაშვილის ავტორიტარიზმი ცალკე აღებული. ეს იქნება, ბატონ დავით, მე მგონი ყველა ვიცით ეს. თქვათ, თქვათ, ამოვთქვათ სახელი. არა, არა, სხვა რამეს ვამბობ, სხვა რამეს თქვა მინდა. დღეს ოცნების ასეთივე მაღალ რეიტინგი განაპირობა არა, თქო, თავრობის ან კვირიკაშვილის მიმართ ხიბლმან თუნდაც იმ სიკეთებმა, რაც შესაძლოა ამ 4 წლის განმავლობაში განხორციელდა, არამედ განაპირობა ასევე ივანიშვილის ფაქტორმა და კერძოდ ივანიშვილის ფაქტორმა, როგორც ნაციონალური მოძრაობის საწინააღმდეგოდ მობილიზების ძირითადმა შემკრელმა ფაქტორმა. მოკლედ ის, რაც მუშაობდა, რამაც იმუშავა 2012 წელს და 2012 წელს თავარი, ასე ვთქვათ, მოტივატორი ქართული ოცნების ხელისუფლებაში მოსვლის ეს იყო, ის რომ აღარ გვინდა ნაციონალური მოძრაობა და აღარ გვინდა სააკაშვილი. მე ჩემ და გასაკვირად ხარ ჯერის მე ამას, ასე ვთქვათ, ასე მძაფრად არ ველოდი, იმუშავა ახლაც. ანუ ივანიშვილი როგორც სააკაშვილის გამანეიტრალებელი ამ არჩევნებზეც ფიგურირებს. და შესაბამისად უპასუხებ თქვენ შეკითხვას, რასაკვირველია, თუ ხელისუფლება ავტორიტარიზმისკენ გადაიხარა და კონსტიტუციური უმრავლესობა გამოიყენა და მოკლედ ძალაუფლების უზურპაციისთვის, რასაკვირველია, ამის წყარო იქნება ივანიშვილის ნება. ნება. თქვენ ელოდებით ქვეყნის უკუსლას თუ ქვეყნის წინსვლას? ისე და ყოველ შემთხვევაში მე მეშინია ამის და ფრთხილობ ამ თვალსაზრისით, რასაკვირველია, არ შემიძლია დაბეჯითები თქვა, ხო, ჩვენს ერთიც არის რომ კონსტიტუციური საფრთხო უმრავლესობას ერთი ხიბლი აქვს, თუ შეიძლება რაიმე ხიბლზე ელაპარაკო, ეს არის ის რომ თუ არის, ასე ვთქვით, რეფორმისტული მთავრობა, თუ არსებობს მთავრობა, რომელსაც რეფორმების გატარების ჟინი აქვს,
მას შეუძლია ეს უფრო ეფექტურად განახორციელოს. Ну, პირველიდანაც გავიგეთ, ის არის, რომ პრეზიდენტის არჩევის წესი შეცვლა უნდა, ხო? პირველი საჩე ეს ხდებოდა, მაგრამ საქმე ისა, რომ ეს ჩვენ გვაჩვენა სააკაშვილის ხელისუფლებაში მოსვლა 2003 წელს, რომ ეს რეფორმები შეიძლება დაიწყო, რეფორმის თუ ნაბიჯები შეიძლება გამოურიო, მაგრამ ну ზედმეტი ან აბსოლუტური არა პირველი ვადა ძალიან რეფორმისტული იყო არა ხოდა მაგას გეუბნებით შეიძლება დაიწყო განახორციელო ძალიან ეფექტური რეფორმები განახორციელო გეთახმები თამაში მაგრამ ძალაუფლება თუ ის არის ძალა დაუბალანსებელი რყნის და ასე ვქო ძალაუფლების გარყვნაში ნამდვილად არ ჭირდება საქართველოს ამორჩეულს ასე ვქო გამოცდილების გაზიარება მას აქვს გამოცდილება ამიტომაც ვფრთხილობ მე და ამიტომაც მეჩვენება რომ ამ თვალსაზრისით ეს რისკი არსებობს. თუმცა კიდევ ერთხელ ვიმეორებ რეფორმების განხორციელების თვალსაზრისით ოცნებას აქვს ახლა სრული კარტბლანში. ის ვერავის ვერ გადააბრალებს, ასე ვთქვათ, პასუხისგებლობას ვერავის ვერ ახკიდებს მის საკუთარ. კოაბიტაცია არ უწევს, არავის კოაბიტაცია არ უწევს არავის გარდა, ამდენად ამ თვალსაზრისით მას გაცრებთ რთული მართლობა უწევს, ვიდრე მას აქამდე ჰქონდა. თუმცა კიდევ ერთხელ მეორებ არსებობს დრამაულენების დრამატულად განვითარების საფრთხეც. სმენელები, გამარჯობა. გამარჯობა, გენაცული. იცით რა, კითხვა მქონდა ასეთი, რომ აი დაუშვათ ნაცებმა უარი თქვა შესვლაზე პარლამენტში. რა მოხდება მაშინ? და მეორე ის, აი თქვენმა ბატონმა მანდსუმარმა რობძანა, რომ ოცნების პლუსები თუ ჩამოთვალა და მათ შორის ახსენა, რომ შემცირდაო, სოციალურად დაუცურდა რიცხვი, არა ჩემო კარგო არ შემცირებულა, მათ შეამცირეს იმის ხარჯზე, რომ ბევრი ამოიღესიებიდან და ბევრ 60-მაგიერ, რომელთაც ეკუთვნოდათ, ადგენდა 30 მისცეს. აი იმიტომ ჩანს, რომ ვითომ შემცირდა. ასე რომ აი ეს პირველი თუ შეიძლება პასუხი გამოიგოს. ხოლმე პასუხი მე მაქვს, იმიტომ რომ წავიგე. და მერტიმ სპენელს, მაგრამ მერტიმ სპენელს კიდევ არ მოგოდინოთ. გამარჯობა. გამარჯობათ, მოგესალმებით. თქვენ ალბათ კარგად მოგეხსენებათ, რომ მოლოდინი იყო, რომ მინიმუმ 5 პარტია შესულიყო პარლამენტში და კოალიციური მთავრობა მიგვეღო, მაგრამ ამის სანაცვლოდ მოხდა ხალხის ზურგს უკან ვინძური გარიგება. ოცნებამ სტაბილურობა გაცვალა ხმებზე. მე ასე ჩემი აზრია და ვის გაურიგდა მაშინ, ვის შედეგია, გიქნა გითხრათ. ბატონო? ვის გაურიგდა, რის შედეგად მოხდა ეგ? სტაბილურობა რო შეინარჩუნოს ოცნებამ და მას მია ეს ზალა ნამდვილად არ გააჩნდა რეალური და ვის გაურიგდა ქალბატონო? რეალური არეულობა იყო მოსალოდნელი და ამის სანაცვლოდ ოცნებამ შეიყვანა ნაციონალები პარლამენტში. კარგი, უკაცრავად დიდი მადლობა, მაგრამ კონსპირაციები არ გვინდა, ხო? ეს არის ბოდიშს ვითხოვთ თქვენ წინაშე. აზრი, არა, გასაგებია თქვენი აზრი, გასაგებია ამოსავალი, ბატონი აგო უპასუხებს. დიდი მადლობა გთხოვთ. რაც შეეხება შეკითხვას იმასთან დაკავშირებით, რა მოხდება თუ ნაციონალურ მოძრაობა არ შევიდა პარლამენტში, ისე თუ ასე მოხდა, ეს იქნება სრულად უგუნური გადაწყვეტილება, მე თუ ფიქრობ, იმიტომ რომ 27% ან მხარდაჭერა, ეს არის სერიოზული მხარდაჭერა ამორჩევლის. ნახევარ მილიონი ამრჩეველია, რაც არის, ნუ აი ძალიან სერიოზული მხარდაჭერა, რასაკვირველია მხარდაჭერა, რომელსაც ინატრებდა ნებისმიერი ოპოზიციური პოლიტიკური ძალა. ამიტომ ეს იქნება უგუნური გადაწყვეტილება, ხო ჩვენ მე ნახე რომ ამ თვალსაზრისით აი ასეთი გადაწყვეტილების მიღების სურვილი აქვს მიხეილ სააკაშვილს ოდესაში, რითაც ჩემთვის კიდევ ერთხელ მტკიცდება მისი, ასე ვქოთ, ნუ აი რომ ის არის, ასე ვქოთ, რევოლუციის აქტორი და არ არის, ასე ვქოთ, სტაბილურობის აქტორი. რა შეეხება იმას, თუ არ შევიდა ნაციონალური მოძრაობა არჩევნებში, მე კონსტიტუციონალისტების აზრი წავიკითხე, რომ 100 მანდატიდან ანუ დეპუტატების 2/3-ის ამარა პარლამენტს აქვს უფლება მოსილება იმუშაოს, გააგრძელოს მუშაობა. უფრო რასაკვირველია ეს, თუმცა ასე ვქოთ, ესე ბუკვალურად ერთპარტიული იქნა პარლამენტი, ეს რასაკვირველია შექმნის გარკვეულ პოლიტიკურ კრიზისს, მაგრამ ინსტიტუციური კრიზისი არ შეიქმნება იმ თვალსაზრისით, რომ პარლამენტი შეეძლება მუშაობის გაგრძელება. ნუ 100 მანდატს ქართული ოცნება აიღებს მეორე ტურების საფუძველზე, ეს მე მგონი, ამაში მე მგონი უკვე ეჭვი არავის ეპარება. რით ავხსნათ ეგრეთ წოდებული მესამე გზის კრახი? რით ავხსნათ ყველა დანარჩენი პარტიის, ნუ არ გულისხმობ პატრიოტთა ალიანსს ამ შემთხვევაში, იმიტომ რომ ეს პარტია შეიძლება გავიდეს, შეიძლება არ გავიდეს, ჯერ კიდევ საბოლოო პასუხი არის, გასვლასთან უფრო ახლოს არის. მაგრამ ყველა დანარჩენი პოლიტიკური ორგანიზაცია, რომელთა შანსებსაც ხედავდნენ, როგორც ბარიერის გადამოწყვეტილი ორგანიზაციების შანსებს,
აღმოჩნდა მიღმა არჩევნებში. იცით რა, აქ რასაკვირველია, ნუ ფაქტია, რომ ამორჩევა მიდის პოლიტიკას. დიახ. აი ამ ეგრეთ წოდებულ მესამე ძალას, განსაკუთრებით მოდი ასე ვთქვათ, ლიბერალურ ძალებს, რასაკვირველია, რეალურად ყავს უფრო მეტი ამორჩეველი ვიდრე ეს ასე ვთქვათ, აი ამ არჩევნების შედეგმა ჩვენ. Просто ეს ამორჩეველი არ აღმოჩნდა საკმარისად მობილიზებული ნისულიყოს არჩევნო ყოფთან დახმა მიეც ამ პარტიებისთვის. Ну არ აღმოჩნდა. А, ну, а, а, партия შეძლეს მისი. აქ პარტიებმა ვერ შეძლეს მათი მობილიზება. მე თუ იცით და მე თუ რასაც ხომ არავდოთ ეს ჭეშმარიტია, ხო? ანუ ადამიანი არის ამორჩეველი, რომელიც რაღაცა პარტიის გული მისკენ მიუწევს, ხო? შეგაიდამენო ერთი დღე გაქვს 4 წელიწადში ხო? ადიკი წადი და მიეცი. აი ბატონ დავით, ეხლა მე გეტყვით რა შეიძლება საქმე. აქ რა რა მიმუშავა ალბათ ის, რომ ეს ესე არ არის, რომ ვიღაცა ცხოვრობს, ასე ვთქვათ, ვერაზე, მუშაობს უნივერსიტეტში. და იქვე ვერაზე აქვს არჩევნო უბანი და მიაღწევს ამ უბანს 3 წუთში და 4 წუთში. საქ თბილისში ჩამოსულია, არ ვიცი ეს რეგიონებიდან უამრავი ეკონომიკა აქ არის. ხო, ეკონომიკა აქ არის. მათ შორის ბევრი არის გამყიდველი, ბევრი არის ტაქსის მძღოლი, ბევრი არის. Ну, არ ვიცი, უამრავი ადამიანი მუშაობს დღეს თბილისში, აქტიურად არის 1,000,000 ადამიანი. ხოლო ამორჩეული ზუსტად რამდენი არ ვიცი, მაგრამ მესამედი რო ფაქტია რეგიონებიდან არის ჩამოსული. Ну, არ წავიდნენ, არ დაბრუნდნენ უკან რეგიონში, მაგალითად თან ძალიან მარტივად რომ თქვა ტაქსისტმა აირჩია რომ დარჩეს, არა, ну 10% დაბალია 2012 წელთან შედარებით, ბატონო დავით, აქტიობე. 10% ცოტა არ არის. არ არის ცოტა ნამდვილად კი. გასაკვირველი არ არის. ყოველი მეორე ამორჩეველი არ წავიდა არჩევნებზე, ხა, ну არ როგორ ყოველი მე, ან ხო, მართალია. ოქტომბრის ეგრეა. Ну, ეხლა, ну, расскроле ам არჩევნებში. თუმცა უფრო დაბალი აქტივობაც გვახსოვს არჩევნებში, მაგრამ რა თქმა უნდა, მაგრამ საპარლამენტო არჩევნებში უფრო დაბალი აქტივობა არ გვახსოვს. ადგილობრივ არჩევნებში გვახსოვს საპრეზიდენტოშიც კი. საპრეზიდენტოშიც კი, მაგრამ თქვენ ხო იცით რა ადგილობრივ არჩევნებში. მოკლედ, თავრობის ფორმირება და ქვეყნის მართვა, აღმასრულებელი ხელისუფლების მართვა არის საპარლამენტო არჩევნების პროდუქტი, ასე. ამიტომ ასეთი მე არ მახსოვს, რომ 51%-იანი აქტივობა ყოფილიყო. საპარლამენტო არჩევნებს. დარჩა ის ტაქსის მძღოლის სახლში არ წავიდა უკან, დარჩა ის გამყიდველის სახლში არ წავიდა უკან. და ასე შემდეგ მათ არჩიეს, რომ ფული გააკეთონ არჩევნების დღეს, იმიტომ რომ ბევრი ხალხი მოძრაობს, ვიდრე ხმა მისცენ რომელიმე სხვა ოპოზიციურ პარტიას. ეს ერთი, რასაკვირველია, ეს არ არის ერთადერთი მიზეზი. ერთი არის ეგრეთ წოდებული ლიბერალური ძალების არაკოორდინირებული მოქმედება. ანუ ძალიან მარტივი არითმეტიკა უნდა ამას. რესპუბლიკელები და დემოკრატები რო ერთად თავისუფალ დემოკრატები რო ერთად გასულიყვნენ არჩევნებზე, ეს აუცილებლად მოგცემდა თუ სინერგიას, არა, ყოველ შემთხვევაში ორივე კონკრეტული პოლიტიკური პარტიის ჯამს. რაც იქნებოდა რასაკვირველია 5%-ზე მეტი, იქნებოდა დაახლოებით 6%-ამდე, რაც ორივე პარტიის, ну, რაღაცა მნიშვნელოვან წარმომადგენლებს მისცემდა შესაძლებლობა შესულიყვნენ პარლამენტში. ეს არ მოხდა. თითქოს ყველაფერი ხელის გულზე იდო. მაგრამ ეს არ მოხდა. რასაკვირველია, ამას ახლა ყველა აღიარებს და ამას ახლა ყველა აცნობიერებს. შესაძლოა ამ გაერთიანებას ქონოდა არა უბრალოდ მექანიკური ჯამის, არამედ სინერგიის ეფექტი და ახალი თვისებრიობა მოედანა და უფრო მეტი პროცენტიც აიღო. ეხლა ამას ორივე პარტია ხედავდა არჩევნებამდე, მაგრამ ამ პერსპექტივას ყოველ შემთხვევაში, მაგრამ ნუ არც ერთმა პარტიამ არ დაუშვა შესაძლებლობა იმისა, რომ ის ვერ გადაлахავდა ზღვარს, მიუხედავად იმისა, რომ გამოკითხები რესპუბლიკური პარტიის შემთხვევაში ამას აჩვენებდა, მათ იმედი ჰქონდათ იმ ჩამოუყალიბებელი ამორჩევლის, რომელიც ბოლო დრომდე იყო ძალიან დიდი რაოდენობით. მაგრამ ნუ ფაქტია, რომ აი ასეთმა, ასე ვთქვათ, ექსპერიმენტებმა არ გაამართლა და ეს პარტიები და მოკლედ არაკოორდინირებული მოქმედება, ასე ვთქვათ, ლიბერალური და პროდასალური პარტიების. მესამე ფაქტორი ეს იყო ისევ და ისევ ქართული ოცნების მიერ ნაციონალური მოძრაობის, ნუ რაღაცა დემონიზება, ეს შეგვიძლია ვთქვათ, რომ
სული იყო ეს წინასაარჩევნო პერიოდში, ამიტომ ამან განაპირობა ნაციონალური მოძრაობის, ესე იგი ქართული ეცნების მომხრეთა მობილიზება არჩევნებში და მეორე მხრივ ნაციონალური მოძრაობის, ნუ დემონიზება, ამ დემონიზებაში ნაციონალური მოძრაობა შეუწყო ხელს, ესე იგი მე აი გვახსოვს ის მართალია უკანონოდ მოპოვებული, მაგრამ აი ჩანაწერები რომ რევოლუციური სცენარია, ერთადერთი სცენარი რომ ხალხი გამოვა, რომ ნაციონალური მოძრაობა იბრუნებს ხელისუფლებაზე, ეს წყალგაუ ვალია. ყველაზე უფრო აი მათეოში მოხვედრილი ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლები ძალიან მკაფიო დაცხადებდნენ, ნიკამელია, არა, გიგა პოკერი აცხადებდნენ, რომ აი ერთ ეს განცხადებაც კი მოვისმინე, რომ მათ შეიძლება ბარიერის გადალახვას გაუჭირდეთ ქართულ ოცნებაზე დღეს. და მათ ქონდათ, მათ კი დიახ და მათ ქონდათ, ასე ვთქვათ, იმის კი, ნიკამელიამ თქვა მიტინგზე, ხა მესმის რო ეს ემოციურ ფონზე თქვა. წინასაარჩევნო რიტორიკა. არა, მესმის, მაგრამ რიტორიკასაც ხო, რიტორიკასაც ხო გააჩნია ბატონო. ისე როგორც რა თქმა უნდა. არა, მაგრამ ის რომ ნაციონალური მოძრაობის ნაციონალური გადავახავენ. არა, მესმის, კი ბატონო, ამიტომ მესმის, ამიტომ იმათი ამრჩევლების მობილიზებაც მოხდა. რა თქმა უნდა. ხო და ასე შეუწყეს ერთმანეთს. ასე შეუწყეს ერთმანეთს. ფაქტია რომ მენეჯმენტი, აი მაღალი მენეჯმენტი თუ რა ქვია იმას, ნაციონალური მოძრაობის ამტკიცებდა რომ ისინი იგებენ არჩევნებს. ნაციონალური მოძრაობა იცი. მე მანდ როგორც ვიცი, არ ამარ ნაციონალური მოძრაობის შემთხვევაში ყველა მაგას ამტკიცებდა. აა პოლიტიკაში ხოლმე რომ ასხივებდა რწმენას, რომ შენი მარჯვებდა რაც მაგის ამბავი. მაგრამ ეგ იქით იყოს, მე მადლობა მინდა გითხრათ, ვფიქრობ ახლო და ეგებ საშუალო და შორეული მომავლის დღის წესრიგის, ნუ ახლო მომავლის დღის წესრიგის სერიოზული ალბათ უპირველესი პუნქტის ჩამოყალიბებისათვის, ეს არის ავტორიტარიზმის საფრთხე და უბალანსებელი ხელისუფლების პირობებში და ჩვენი მშრომლობების ნაწილი როგორც ვატყობ, თუ კი ამ საფრთხის პერსპექტივები გამოიკვეთა უფრო და უფრო, წარმართება იმაზე რამ შეიძლება ის შეაკავოს, რამ შეიძლება ის და მე აქ ერთ-ერთ ჩემოყალიბებას აუცე, აუ გამთავრდა. უნდა დაასრულოთ და დავიტოვოთ ეს მომავლისთვის თქვენთანაც და სხვებთანაც ასაუბროთ. მადლობა თქვენ იაკოჭა შვილი სტუმრობდა, ეთერს მიღმა გითხავთ რას ვიგავდით, ეხლა უბრალოდ რა აღარ მაქვს. ინდა გურგენაძე ხმის რეჟისორი, ნინო რამიშვილი პროდიუსერი, დავით ბეჭაძე წამყვანი პიკისათვის. მადლობა მსმენელებს აქტიურობისთვის, ეს აქტიურობა გასაგები იყო დღეს, ბუნებრივია როგორც არასდროს. ნახვამდის ხვალამდე. საღამოს პიკის საათი. საინფორმაციო ანალიტიკური პროგრამა. დავით პაიჭაძესთან ერთად.